ვნახოთ მეორე ჭიქაც, მეგობრებო. რა უნდა მეთქვა, დაწერეთ კომენტარებში. სამყარო შენ იცი ჩემი გული და ჩემი ფიქრები როგორია. თუ ეს სურვილი ჩემს კეთილდღეობას და სიმშვიდეს ემსახურება, გთხოვ დამეხმარე მის განხორციელებაში. სურვილი, რომელიც ამოდის თქვენს ჭიქაში. და რა საინტერესო სურათი გვაქვს აქ. პირველ რიგში ვიტყვი, რომ უზარმაზარი სიყვარული გელოდებათ ამ ჭიქაში, ვინც ჩაიფიქრა. უზარმაზარი სიყვარული, უზარმაზარი სიმშვიდე, სიხარული, ფრენა ამოდის, მოგზაურობა, ახალი ეტაპი, მფარველობა. ამას შეხედეთ. ამას ისე ხედეთ, ლა, ისე ხედეთ ამას. ხედავთ? ჯეირანი. აი ირემი შეხედეთ, რამხელა სიძლიერეა. ცხვირი, თვალი, თავი. ვიღაცა ყიდულობს მანქანას, ან საჩუქრად მიიღებს მანქანას, მეგობრებო. ამ ჯეირანზე მთელი თქვენი ბედნიერებაა, შეხედეთ. არ ვიცი, რასაც ითხოვდით, აქ იჯექით და წერდით, ითხოვდით, ან სურვილები გქონდათ ჩანაფიქრებში, ამის ახდენა გაქვთ სხვათა შორის წლის მანძილზე და სასიყვარულო ისტორიებისაც კი. ნახეთ, გული, მანქანა, მამაკაცი ამოდის, დაინახავთ ამას შეხედეთ, თავი, სხეული, შეხვედრა თქვენ, მეგობარი, ურთიერთობა, ხე, ერთი სიტყვით, ცრემლი გამშრალია და ასევე ბეჭედის ფორმა აქვს ამასაც. ვინც დარდობს, გათხოვდები, არ გათხოვდები, სხვათა შორის გათხოვდებით. ვინც დარდობს წლის განმავლობაში, სხვათა შორის ძალიან მოლოდნელად. ნუ ყველაზე არ მოქმედებს, რა თქმა უნდა, პროგრესი, პროცესი. აქ არის, ვინც ფიქრობს, აი წელს იქნება თუ არა იქნება, ასრულება ფინანსური. გარემოს შეცვლა გაქვთ, მოგზაურობა გაქვთ, სადღაც მიდიხართ, გზა გაქვთ. წასვლა ჩანს სადღაც, ფინანსური ხარჯი ჩანს, სასიამოვნო, სასიხარულო ფინანსური ხარჯები. რაღაცა ხდება ისეთი, რაც განწყობას აგიმაღლებს. ანგელოზს ვხედავ აქ სხვათა შორის. ეხლა და წინ ყავაში როგორ ხედავს ანგელოზს? ჩანს ანგელოზი ყავაში, მფარველობა გაქვთ. შეხვედრა გაქვთ, სამყარო გეხმარებათ სხვათა შორის, თქვენი მფარველები გეხმარებიან შეხვედრასთან დაკავშირებით, ადამიანი შეხვდებათ, რომელსაც ელოდებით, ან რომელიც თქვენთვის მოდის ხელები აწეული აქვს, ძალიან სასარგებლო პიროვნება მოდის თქვენთან, თქვენთვის სიყვარულით მოდის ადამიანი. გარდამავალი პერიოდია ჭიქაში. მტერი შემოდის თქვენთან სახლში, ან თქვენთან ოთახში, ან სახლში, სადღაც მარჯვნიდან შემოდის რატომღაც, შეიძლება სადარბაზო დგას ასე, ან კარია ასეთი. მტერი შემოდის, ფრთხილად იყავით, სასო, ნ-ასო, ი-ასო. მტრები თქვენები, ვირთხები, რომლებიც ისჯებიან სხვათა შორის. ფინანსური არხი გაუჩერდათ თქვენს მტრებს, რომ იცოდეთ და ფიქრობენ, რომ ბუმერანგი მიიღეს და ზუსტად ბუმერანგი მიიღეს სხვათა შორის. რაღაცას ითმენთ და ეს მოთმინება შედეგს მოიტანს. ნახეთ, რამხელა ბურთია. რამხელა ბურთია, რამხელა გულია, აქ ციფრები წერია, კარგად არა ჩანს. ასრულება გაქვთ სამი ოთხიანი, სამი ოთხი. სამ დღეში, ოთხ დღეში, ვიღაცასთან სამ საათში, ოთხ საათში ასრულება ჩანაფიქრის, ზარის, ზარზე, კონტაქტზე გამოსვლის, შეხვედრის, ასრულება რიცხვებში, სამში, ოთხში, ოცდათოთხმეტში, 34 დღე, ან რაღაც მაგდაგვარი ასრულება ჩანს. სამი, ოთხი თვე, სამი დღე, სამი საათი. გულწრფელი ხართ, ძალიან ხედავ, ძალიან გახსნილი გულია, ძალიან გულწრფელი ადამიანი ხართ. გედი ამოდის. გედი, ბედი რთული ადამიანს აქვს, იმიტომ რომ თვითონ არის სუფთა და მთელ ნეგატივს კრიფავთ საკუთარ თავზე, აუცილებლად დაიძინეთ მარილზე. წმენდებია საჭირო. მცირე შემოსავალებისაც აქ მეგობრებო, დახმარება მოდის, ფურცლები, დახმარება, შემოსავლით ქაღალდები, ფინანსები. მომავალში მოგებას ხედავ სასამართლოში ვიღაცასთან, სამართალთან მიმართებაში, სადაც კითხვის ნიშნებია, მოგება სასამართლოში, მოიგებთ პროცესებს, რომ იცოდეთ. პროცესები, ვისაც გაქვთ სასამართლოში, ქაღალდებში, ძვირფასებო. ქაღალდებს ვინც ელოდება პასუხებს კითხვის ნიშანთან დაკავშირებით, რომ არ იცით როგორ იქნება, ფიქრობთ როგორ იქნება, ძალიან კარგად იქნება ყველაფერი. ეს იყო დროებითი პრობლემები, რომლებიც მოდიოდნენ სხვა ადამიანის მხრიდან, თითქოს ვიღაცამ ეს პრობლემები გამოგიგზავნათ, ხვდებით? ზუსტად აი ეს უკან არის წასული მასთან, ბრუნდება ბუმერანგით და მთელი თქვენი ტვირთი კითხვის ნიშნებია ყველგან, აბსოლუტურად თქვენი ტვირთი მიდის უკან. ვინც გამოგიგზავნათ მათთან სხვათა შორის. ირემზე ვგიჟდები ისე მომწონს. წარმატებები ჩვენ მეგობრებო, ეს იყო მეორე ჭიქა, დავწეროთ ჩვენი სურვილები და იყოს ასე და ახდეს. ბედნიერად ჩვენ..